მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ აიბალი, თქვენ ხართ ჩემს სახელზე და დღეს ჩვენ ვიღებთ ქელერის ცხოვრების მეხუთე ეპიზოდს. თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ტრონთან ერთად ვართ. აა კარგად ხალხო, ისა რა ქვია, თუ ტუალეტში თუ ისა შკიბიდი ტოილეტი თუ 6 7 6 7. დავიწყეთ. აიბალ, აიბალ თქო. აა მე მეძახიან, რა ხდება? ხო, რა ხდება? გამოდი იქ ოთახში მნახველი გყავს. მნახველი? ხო, კაი, გამოვალ. ტრო მიყავი აქ, მოვალ მე. ბადრაგი შეხა დებილი ძმა. თუ ეგ ბადრაგი მათო. გამომიშვი რა ბადრაგი. ვა, ლექსოტო. ლექსო, რა ვახარ ბიჭო? რავი ძმა, მე კი ვარ კარგად, ნუ შენ ციხეში ხარ, როგორ იქნები? მოგიტანე რა რაც მითხრა. ო, ეგ კაია, მიდი მომი უცებ. ოპა, всё, ესე იგი ატვიორკა და ეს პატარა ცოცხი. კაი, ჯიგარი ხარ ბრატ. მაგრამ ბიჭო, ის სად არის ეკიბე? არ ინერვიულო შენ მაგაზე. ხო, კაი, აბა, რავი. წავედი ეხა მე ჯიგარი ხარ და ამ საღამოს უეჭველი გამოვალთ რა და შენც რო რამე მზად იყავი იმ ბუნკერში წადი, ტრომის ბუნკერში და იქ მოვალთ რა ჩვენ. კაი, აბა მიდი ბიჭო, ფრთხილად იყავით. კაი, მიდი. ტრომს უთხარი რომ მნახველი ყავს. ხო, კაი. ბადრაგი მოგწონს ეს თვერქები, ნახე რა მაგრად თირკო. ბადრაგი ნახე რა მაგრად ოი, თირკო. ვასია. რეებს აკეთებ ბიჭო ამ ხელა კაცი. არა ძო. წადი ბიჭო მნახველი ყავს. ვახ, ნეტა ვინა ბიჭო, ხუთი წელი. ჩემი ვირთხა იქნება, ხო? მე რა ვიცი. ლა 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 ლამზო? ვაუ, ლამზო. როგორ ხარ? კარგად, ჩემო სიყვარულო, შენ მეც არა მიშავს. როგორ ხარ ჩემო სიყვარულო? რავი, აბა შენ გარეშე როგორ ვიქნები? მალე გამოვალ საყვარელო. მე რაც გითხრა წამომიღე? კი, ბადრაგს მივეცი, მოგცა? თუ არა? აა უკვე მომცა. ხო, ეგ ბადრაგი კარგად თვერქო კი არა და ხო, რო გამოვალ პირდაპირ ბანკს მივახტეთ, ცოტა ფულებს ავიღებ იქ. ბინას ავაშენებ და ბავშვებისთვის კარგი ფული გვექნება. ეგ ყველაფერი კი კარგია, მაგრამ ეხლა უნდა წავიდე. არა! ლამზო, ტონი სტარკთან არ მიღალატო. არა ბიჭო, რა ტონი სტარკთან სამსახურში უნდა წავიდე, გაგიჟდი? აა სად მუშაობ? აა ხო, ბანკში. ხო, კაი. ლამზო, ვერ გადმოგკოცნი, მაგრამ რო გამოვალ გემრიელ სოსისებს გიყიდი. ან კიდე მოგცემ, რა მნიშვნელობა აქვს? ე ბიჭო მომიტანა ლექსომ ესენი და კაროჩე ვიჩალიჩებ ეხა რაღაცეებს შენ შენ რავი დაზვერე მანდ. რა ლამზო ბიჭო? რა მოგვიტანეს ბიჭო ატვიორკა. რა უნდა გეიკეთო მე აგერ ვიჩალიჩებ და შენ გახედე რომ ვინმე არ მოვიდეს. აა კაი. თუ წამოვა თვერქვებს უცეკვავ დროს გამოდა. აუ ბიჭო აქ ვერა ვალთ კიბე გვინდა ძმა. აბა იქნება გავტეხო. ახ შენი არა ვერ ვტეხავ. ბიჭო ტელეფონი ხო გაქვს შენ მომისმინე. გესმის ტელეფონი გაქვს? ბიჭო, ბადრაგს ტელეფონი არ წაუღია, ე. მომეცი აგერ. დავრეკო ლექსოსთან. დაერკე შენ, მე რა ვიცი მაგის ნომერი. 5 5 5 7 10 8 всё. ალო ლექსო ბიჭო, შენ რო თქვი გასაღები კი არა, კიბეები მაქვს. სადაა? ბადრაგი მოვისყიდე და ჩესტში ჩავადებინე და ნახეთ მანდ. ჩესტში? კაი ბაზარი არაა ბრატ, მადლობა მადლობა. აიღე ერთი შენი ტელეფონი არ მინდა ძმა, всё, გავარკვიე ყველაფერი. მამაცი ბიჭო. ე მამაცი ლამზოს ამალ. და მერე ნაყინებს გიყიდი. ოპა, კიბეები საღოლ ლექსოს ბრატ. და მე. მერე მე აგილ ნაყინებს, გემრიელ რეებს ნაყინებს. ბაზრობს ბიჭო ეს? ორ დიდ ნაყინს ან სამს, ან ოთხს. უფრო კაი ნაყინები. აქ რა მაფიაა ბიჭო? ე, ვახ. მივდიხარ თუ? რა მივდივარ, ვარკვევ თემას მაცადე ერთი წამი. რამე გვჭირდება რომ შევძურეთ ბრატ. პრაგუკაზე უნდა გაგვიყვანონ მე მგონი იქამ ასეთ თემად. დავუძახე ერთი პადრაკს. პადრაკი! მეიცა პადრაკის არა იყურება, ერთ წამ გაიწიე, მე ველაპარაკებოდ მაგას გაიწიე ცოტა. თვერქი პადრაკი, თვერქი, თვერქი, მაგარი თვერქი, ახლა მოვა ბიჭო. იქითაა წესით სპორტ დარბაზი. ხო ესაა. ხო, მოდი. აა ბიჭო, აქ კაი გოლი გავა, ხო? გოლი კი არა დავათვალიეროთ. ფუ ბიჭო ეს რაია ძმა? გამოვდი აქ დაანებე თავი. მოდი ბიჭო აგერ და ამწიე, მოდი, ამწიე, მოდი. მოდი. ახ შენი. კაი ბიჭო, ეს ბიჭო, ფუ რა დებილი ხარ. გადავივარდი. არა უშავს. ედი წევ, წევ. ამძიმე ხარ აჭამ ლობიოს თუ წიწაკას მომიკლას. დავითრიეთ ბიჭო, დავითრიეთ ძმა. აუ, ჩუ. წამოდი ახ საკანში. დღეს ღამე მე ისე სადა ის თვერქაგელა. ბიჭო, მესი ბიჭო ბანძია, რონალდოც ბანძია, ნეიმარია განძი ბიჭო. არა, ვაფშე. აი ბალია. ბიჭო, შენ შემო ჩაგვეტეხა. ხო და ჩაგიტეხავენ ხერხემალს მერე შემოდი ერთი. აუ ნუ ტეხავ ჩემ. კაი, ახლა ერთადერთი დაღამებას დაველოდოთ და გავიქცევით. წავუძინებ მე მანამდე აგერ. ე, ნამზო, ვის წამღალატო? სტარკეს, სტარკეს. მაგ. ო, ხანა ადექი. გავრბივართ ბიჭო, დაღამდა უკვე დაბაი დროა ბრატ. გამო მაგ აუ სიზმარი იყო. ტრომ. ამ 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 ხო ხო ხო. ამოდი ბიჭო. ვაფშე ბიჭო ნახევარ გული ვარ კი არა ერთი გული ვარ. აა წავიდით ბიჭო. ე მაგარია. ლამზო სახლიდან აქ გავალ. რა ის ლამზო გაჩუმდი არ დაგვიჭირონ ბიჭო. ლამზო პატარა ჭია მაია. თითის ანაბეჭდები გავასუფთავე და დავაი ეხა მოვტყდით, მაგრამ აქედან ვერ ჩავხტებით ბიჭო დავიბრიდებით. მოიცა სადმე ისეთი ის გვინდა. მისა იდი აგერ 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 აგერ. აგერ. ხობა. ჩამოხტა. დავაი მოვიხიეთ, მოვიხიეთ ეგრევე შენ ბუნკერში მივდივართ. ჩქარა, ჩქარა სანამ პოლიციამ გაიგო ბრატ. დავაი მალე მალე მალე. ლიმონი. ბიჭო, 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 ჩქარა. დავაი ბრატ, ლექსო უნდა იყოს აქ წესით. მოდი, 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 მოდი. ოხ, ლექსო გამისკეთა გული. ოპა ბიჭები საღოლს რო გამოიქეცი, დავაი ფული ავკრიბოთ და მოვხტდეთ ახლა აქედან. დავაი ტრომ აიღე ყველაფერი და აქაურობა უნდა ავაფეთქოთ, ხო იცი, მალე აიღე ჩქარა. კაი. დრო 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 დრო. იარაღები ბიჭო. არ გინდა ახალს ვიყიდით რამდენს იცი? თან ბანკის დოკუმენტებიც გვაქვს. კაროჩე ლექსო შენ წადი, მე და ტრომი მოვუკიდებთ ამ ყველაფერს ცეცხლს რა და დავწვავთ კი არა ავაფეთქებთ აქაურობას. ჩემი ბუნაკ დავემშვიდობები. კარგად ბუნაკო. აქ 5 წელი ვიწექი. კაი აბა ლექსო წადი შენ. მე წავიზამ. კარგად. აა. ამ აფეთქებას ვერავინ გადაურჩებოდა, ისინი უკვე მკვდრები არიან, ასე რომ გამოძიება უნდა დაიხუროს.